დაგეგმილი ავტოპარკის განახლების პროცესი გრძელდება, მოგეხსენებათ 2020 წელს სამი ერთეული ევროსტანდარტის ახალი მანქანები მივიღეთ, წელს აპრილის თვეში მივიღეთ კიდევ დამატებით ორი ერთეული ახალი მანქანები, რომელიც ასევე აღჭურულია ყველა თანამედროვე აპარატურით, რაც საჭიროა პირველად სამედიცინო დახმარების აღმოსაჩენად. ეს პროცესი გრძელდება და ასევე წლის მანძილზე დიდი ალბათობით გამოისვლება, კიდე ჩანაცვლება ორი მანქანა და აბსოლუტურად განახლებული ავტოპარკი იქნება. ეხლა ამ ეტაპზე რუსთავს 80% განახლებული ავტოპარკი ემსახურება 2020 წელს გამოშვებული ავტომანქანებია. არის შიგნით ყველა ის აპარატურა, კარდიოგრაფი, დეფიბრილატორი, ასევე პაციენტის ოჯახიდან ტრანსპორტირებისთვის სპეციალური საკაცე, მუხლუხოიანი საკაცე, რომლითაც კომფორტულად, მტკნეულად ხდება პაციენტის ტრანსპორტირება მაღალი სართულებიდან სასწრაფოს მანქანაში. ამ დროისთვის ანუ 7 მანქანა ემსახურება. დიახ, ამ ეტაპზე 7 ეკიპაჟი ემსახურება. მთელი ქალაქი გვაქვს მოცული და ასევე ქალაქის ირგვლივ ყველა ის ახლომდებარე სოფლები, რომლებიც მუნიციპალიტეტის გარდაბნის მუნიციპალიტეტის შემადგენლობაშია, მაგრამ ტერიტორიულად რუსთავთან უფრო ახლოს არის, ამიტომ დაახლოებით სადღაც 150,000-მდე ადამიანს ემსახურებით რუსთავის სამსახური. მინდა ვისარგებლო შემთხვევით, მადლობა გადავუხადო ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს, თვითმმართველობას, ქალაქ რუსთავის მუნიციპალიტეტს და სამხარეო ადმინისტრაციას მათი ერთობლივი ძალისხმევით მოხერხდა და გადაიშრა საკმაოდ წლების მანძილზე არსებული დიდი პრობლემა, რასაც კი ავტოპარკის განახლება და ჩანაცვლება თანამედროვე ევროსტანდარტის მანქანებით.